ეს მინდა განუცხადება გავაკეთო. ბოლო დღეებში ქართლისის მერის ბატონი გიორგი უგულავას იგული განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით და ის სასამართლო პროცესთან დაკავშირებით, რომელიც ამ წუთებში ისთვის ახალი ღონისძიების შეფარდებასთან დაკავშირებით ბრძოლს. მიგვაჩნია, რომ არც ერთი თანამდებობის პირისათვის, რაც არ უნდა მაღალ თანამდებობას იკავებდეს იგი, მისი თანამდებობრივი სტატუსი არ შეიძლება გახდეს მუდმივი აპელირების თემა და ინდულგენცია იმისთვის, რომ არ შეიძლება მისი ამ ადამიანის სამართალში მიცემა. ნაციონალური მოძრაობა ამ პრინციპს ბოლო პერიოდის განმავლობაში სისტემურად არღვევს და აპელირებს მუდმივად იმაზე, რომ ბატონი გიორგი უგულავა არის არჩეული ქალაქის მერი და ამდენად მასზე კანონით გათვალისწინებული ის ღონისძიებები, რასაც საქართველოს სისხლის სამართლის კანონმდებლობა არეგულირებს, არ უნდა განხორციელდეს. რაც ვფიქრობთ, უგულებელყოფა არის როგორც თბილისელების ინტერესის, ასევე მოქმედი კანონმდებლობის. მე არ ვიცი, რა გადაწყვეტილებას მიიღებს დღეს სასამართლო, თუმცა შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ალბათ ეს არ იქნება ის გადაწყვეტილება, როდესაც სასამართლო ქალაქ თბილისის მერს ახვეთი ღონისძიებით სახით პატიმრობას შეუფარდება. მე ასევე ვარაუდობ, რომ ეს არ იქნება და პროკურატურა რასაც ითხოვს 1 მილიონიან ბირაოს შეფარდებას, ვარაუდი მაქვს, რომ ეს არც განისაზღვრება სასამართლოს მიერ, უგლაშვილის სასამართლოს პირობებში 1 მილიონით, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება 1 მილიონიც კი ბირაოს თანხა, ანუ დაახლოებით 10% იმ თანხის, რა თანხაც მიითვისა, ასე ვთქვათ, რა ბრალით წაყენებული აქვს ბატონ უგულავას სამართალდამცავების მხრიდან, ეს 1 მილიონიც კი არის საკმაოდ ცოტა. თუმცა კუმბლაშვილის სასამართლო ალბათ ამ თანხაზე ბევრად ნაკლებს შეუფარდებს და არ იმსჯელებს ალბათ და სავარაუდოდ არ მოხსნის მას ქალაქ თბილისის მერის უფლებამოსილებას არ შეუჩინებს. თუმცა აქ დღეს ორი ინტერესია. ერთი, ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები დღეს განან და აქციას მართავენ სასამართლოსა და სხვადასხვა პერიოდის განმავლობაში, დღეების განმავლობაში რამდენიმე აქცია გაიმართა და ასევე მინდა ეს აქციები შევაჯამო. სირცხვილია და ძალიან დადებითი ფაქტია, როდესაც სამართალდამცავები განსხვავებით სხვა წლებისგან იცავენ მომიტინგეთა უფლებებს და მობილიზებულია მიტინგის ადგილებში სამართალდამცავი უცხელი წარმომადგენლები. აქციის აკრძალვას ვერ განახორციელებს და ეს დემოკრატიული პროცესის მთავარი შემადგენელია და ამდენად აქციები იმართება აბსოლუტურად სამართლის ჩარჩოებში და აქციის გამართვა საერთოდ მიღებული და დაშვებულია, თუმცა იმ ფორმის აქციები და იმ ასაკითხებზე აქციები, რაც მიმდინარეობს ქალაქ თბილისში, მე ვფიქრობ, არის სამარცხვინო. სამარცხვინო ქალაქ თბილისის მოსახლეობისთვის და ქალაქ თბილისის მერისთვის. ვინაიდან აქციებზე და ტელევიზიებმა მათ შორის ვრცლად გააშუქეს და ჩვენც ამოვიცანით პიროვნებები, რომელიც ჩამოყვანილია სხვადასხვა რეგიონიდან. საარჩევნო კამპანიის პერიოდში სხვადასხვა რეგიონებში ნაციონალური მოძრაობის აგიტაციას ეწეოდა. ძალიან სამწუხარო და სამარცხვინოა ის ფაქტი, რომ მოქმედ ქალაქ თბილისის მერს ხარს არ უჭერს არც ერთი რიგითი მოქალაქე ქალაქ თბილისის, რიგითი თბილისელი, რომელიც მივა აქციაზე და იტყვის, რომ ხარს უჭერს რაღაცა ფორმით ქალაქ თბილისის მერს. და რაც შეეხება იმ ორ საკითხს, რა საკითხებს საუბრობდი, ერთი სამართლებრივი საკითხი და მე არავითარი სურვილი არ მაქვს, რომ ჩავედიო რაიმე ფორმით სამართლებრივ საკითხში, პროკურატურა აყენებს ბრალდებას, რა ბრალდებასაც პოლიტიკურად პირადად მე მთელ წელიწად ნახევრის განმავლობაში ვაყენებდი და არ ვიცოდი, რომ რიყის თემა მიდიოდა ტელეკომპანია იმედამდე, თუმცა რიყის თემასთან დაკავშირებით რომ უგულავას ჩადენილი ჰქონდა დანაშაული, ეს ნათელი იყო და ამ თემაზე მე რამდენიმე შეხვედრაც მაქვს მათ შორის გამართული, რამდენიმე პრესკონფერენცია ჟურნალისტებთან და ვთვლი, რომ ამ ფორმით სამართლიანობის აღდგენა ძალიან დადებითი ფაქტია, როდესაც ეს ბრალი სამართალდამცავებმა, სამართლიანი ბრალი, ბატონ გიორგი უგულავას წაუხედა. და აქ სასამართლო იმჯერებს ამ საკითხებზე, მე არ ვიცი უგლაშვილის სასამართლოს პირობებში რა განაჩენი დადგება, თუმცა იმედი მქონდა ვიქონიო, რომ ასე ვთქვათ, სამართლებრივ პროცესებში მოექცევა საქმე და დადგება კანონიერი განაჩენი, რომელიც იქნება სამართალთან შესაბამისი და თუ ეს ასე არ მოხდება, მე არ ვიცი რა ფორმით შემდეგ ალბათ პროკურატურა ახალი გარემოებების აღმოჩენის შემთხვევაში სხვა პირობებში აღნიშნულ საქმეს დაუბრუნდება. და მეორე და მთავარი საკითხი, რასაც ასე ვთქვათ, ძირითადი საკითხი, რასაც ჩემი პრესკონფერენცია ეხება, პოლიტიკური პასუხისმგებლობის ქალაქ თბილისის მერის.
Bilis argirdeba, am pormit demoralizebuli, da saka mod umtsime danashaulshi ejubitanebi me. Ratsalunda ganacheni gamoitanus sasamartu. Surom gamartudes khalak Tbilisis meri, rashits me zalyan didi ejubebareba. Tbilis mainz argirdeba meri, romelits mkhirebuli da dadanashaulebuli iqo, aset mtsimebraldebashi da meri romelsats khalakshi ar moizieba. Ერთი რიგითი თბილისელი მაცხოვრებელი, რომელიც გამოვა და იტყვის, რომ მართალია. ამდენად, მე ვფიქრობ, ქალაქ თბილისის საკრებულოში დღეს უნდა არის 47 დეპუტატი. ნაციონალური მოძრაობის 3 დეპუტატმა დატოვა საკრებული. სულ არჩევითია 50, საერთოდ დატოვა საკრებული და გავიდა. არც ადარც ოპოზიციაში, არც ასე დაგადასულა, საერთოდ გავიდა საკრებული. ამ 47 დეპუტატიდან 19 დეპუტატი არის opozițiunerii, მოიხსენებათ თბილისში დღეს ხელისუფლება ისე ნაციონალური მოძრაობა, ხოლო 28 დეპუტატი არის ნაციონალური მოძრაობის წევრი. საკრებულოს წევრთა 1/3-ს, ანუ 16 დეპუტატს აქვს უფლება დააყენოს საკრებულოს წინაშე, ქალაქ თბილისის მერის პასუხისმგებლობის საკითხი და დაიწყოს მისი იმპიჩმენტის პროცედურა. ამდენად, ხოლო იმპიჩმენტი შეუძლია ქალაქ თბილისის მერს გამოუცხადოს ქალაქ თბილისის საკრებულოს უბრალო უმრავლესობა. ანუ დაახლოებით 5 დეპუტატია საჭირო, რომელიც დღეს კვლავ ნაციონალური მოძრაობის რიგებში იმყოფებიან, რომ დაემატოს ამ 19 ხმას, რათა მოხდეს უბრალოს იმპიჩმენტის